საქართველოს თავდაცვის მინისტრი კი ოფიციალური ვიზიტით დიდ ბრიტანეთსა და ჩრდილოეთ ირლანდიის სამეფოში იმყოფება ქართულ დელეგაციასთან ევროპისა და ნატოს საკითხებში სახელმწიფო მინისტრმა დევიდ ლიდინგსტონმა უმასპინძლა შეხვედრაზე მხარეებმა ქვეყნებს შორის ორ მხრივ თანამშრომლობაზე ისაუბრეს მინისტრებმა საქართველოს ევროატლანტიკურ სტრუქტურებში გაწევრიანების საკითხის განიხილეს და ამ კუთხით გაერთიანებული სამეფოს მხრიდან საქართველოს მხარდაჭერაზეც ისაუბრეს საქართველოს თავდაცვის სამინისტროს დელეგაციის ვიზიტი გაერთიანებულ სამეფოში დღეს სრულდება სრული მხარდაჭერა საქართველოს ახალმა მთავრობამ საგარეო სამინისტროს მხრიდან ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერის კუთხით და ნატოში ჩვენი ქვეყნის გაწევრიანების პერსპექტივასთან დაკავშირებით. ასევე ვისაუბრეთ კონკრეტულად ორ მხრივ, ასე ვთქვათ, ურთიერთობაზე, როგორც თავდაცვის სფეროში, ასევე ზოგადად საგარეო საქმეთა სამინისტროებს შორის.